შენ ხარ ჩემი სიყვარული. ჩემი ერთადერთი. შენა ხარ ჩემი ცხოვრება, ჩემი სიცოცხლე, ჩემი სიყვარული, ცხოვრების არსი ხარ შენ. არა, ჩემი. არა, მე რომ მიყვარხარ, ისე არ უყვართ ხოლმე, შენ ისე არ გიყვარხარ. კარგი ხარ, შენ რა იცი მე როგორ მიყვარხარ? მე მიყვარ. აი შენ რა იცი, შენ ხარ ჩემი კურდღელი, ჩემი ბაჭია, ჩემი ფისო ხარ შენ. კი, და ამიტომ მოდი შენზე გავაფორმოთ ჰიპოთეკა, კი. არა. შენ ხარ ჩემი ცხოვრების აზრი, ჩემი ერთადერთი ადამიანი ამ ცხოვრებაში, ვინც ყველაზე მეტად მიყვარს. შენ ხარ ჩემი ერთადერთი განუმეორებელი, ჩემი უმაგრესი, შენზე გავაფორმოთ ჰიპოთეკა. კი, მემოშვილებო. გადაწყვიტეთ ახლა აბა, რომელს უფრო გიყვართ ერთმანეთი, გიყვართ კი არა, რომელზე ვაფორმებთ ჰიპოთეკას. Cuando tomes tu café, toma tu café con cañate. სულ ხოშიანია, რა გინდა რას ირჩი. კარგი, შეგიძლია წაიყვანოთ თქვენი პატარა მანქანა, წაიყვანეთ. მზად არის. შემიძლია ხო კი, კი, კი. ძალიან დიდი მადლობა რა. აბა კარგად. ძალიან დიდი მადლობა. კარგად, კარგად, კარგად. გამარჯობა? გამარჯობა. რაო, რა ხდება? აუ, ისევ ბამპერი. ისევ კაცო, უკანა? უკანა, ხო. რას ლაპარაკობთ? რას? კარგი, თქვენ არ ინერვიულოთ ეხლა. წაბრძანდით და 2-3 დღეში გავაკეთებ და ჩაგაბარებთ. გამიკეთებთ, კი, აბა რას ვიძავთ, რისთვის ვართ? როგორც ყოველთვის, როგორც ყოველთვის, აბა რა, 2-3 დღეში. ძალიან დიდი მადლობა. არაფრის, რისი მადლობა. ნახვამდის, მოვალ, ხო? კარგად, კი, 2-3 დღეში. მე? ესეა ბიჭო, 2 წელი ვერ გაიყვანა ამ ქალმა ბოქსიდან მანქანა. 2 წელი. ამის ხელში კრიზისი არ გვემუქრება რა გეფიცები. კაი, მიდი მიხედო უკან. საყვარელო. შემოდი. ესე იგი, მაგარი რაღაც მოვიფიქრე. აი აქ დავკიდებ სარკეს, აი აქ დავდებ ტუმბოლს, აი იქ ჩემს საწოლს დავდებ და ჩვენს ლამაზ ხო, კარგი, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ იცი რა ხდება, ჯერ პატრულში ხო არ დაგვერეკა, რომ აი ამ გაძარცვული სახლიდან იქნებ რამე ნივთი მაინც იპოვონ და დაგვიბრუნონ რა. რაღაც აზრია ეგეც ხო? შეიძლება. გამარჯობა. შეიძლება ორი წუთით შეგაწუხოთ? გისმენთ. იცით, მე თქვენ ერთი თვის წინ დაგინახეთ. აქ. დიახ, მაშინ აი კუთხის მაგიდასთან იჩექით და უბრალოდ ისე გაიქეცით, რომ ვერ მოვასწარი სათქმელი მეთქვა. დიდი ხანია, ასე ვთქვათ, დღეს გაკვირდებით და აი ახლა, როცა თქვენი ხელი აი ესე ხელში მიჭირავს. მინდა გითხრათ, გადავდგა ეს ნაბიჯი ბოლოს და ბოლოს. დიახ. მინდა გითხრათ, რომ გადაიხადეთ. გადაიხადეთ ფული. გადაიხადეთ დღევანდელი ფულიც გადაიხადეთ და მაშინდელიც ერთი თვის წინ. გადაიხადეთ სასწრაფოდ. ხო, ხელი დამიშე შენ სასწრაფოდ კი გადაიხადეთ. ბიჭებო, ბიჭებო, მოდით დაჭერილი. მოდით ბიჭებო. ლიკა! ანი! როგორ ხარ? აი, მე არ მომეკარო. რატო? გოგო, შენ ცოცხალი ხარ? ხო, ცოცხალი ვარ, მკვდარი რატო უნდა ვიყო? შენი მეზობელი როა ინგა? დილით შემხვდა და ისე კარგად მელაპარაკა შენზე და იმდენი კარგი თქვა შენზე, რომ მე მეგონა მოკვდი. ინგას დედაც მოდი ჩაგეყვება. ალო? აუ, გენაცვალე, ტაქსი გამოვიძახე და არ მოსულა ჯერ და დიდხანს უნდა ველოდო კიდე? გააუქმეთ და აღარ მოვა? რომ დავრეკე, მერე გადმოვრეკე, რომ გამიუქმეთ მეთქი და გამიუქმეთ მართლა? აუ, რაღაცაზე ნერვები მომეშალა და გავაუქმე და ეს ერთი ნერვების მოშლაზე უნდა გააუქმოთ კაცო ტაქსი? აი გოგო რომ ყოფილიყავით, გამიგებდით, რომ ეს ერთი ნერვის მოშლაზე ტაქსი არ უნდა გაგეუქმებინათ. მიდი ეხა გამითიშე კიდე პირველმა. გამარჯობა. გამარჯობა. დამოკიდებული ვარ სასმელზე. ანუ? ალკოგოლიკი ვარ. შენ გაიხარე, აი მე როგორც იქნა რა. გავიხარე. რა დღეა მაინც დღეს რა? სულ მოხუცები მოდიან, ხან წნევა აქვს, ხან რადიკულიტია, მოკლედ რა დღეს მეგონა რომ არ გამიმართლა. არ ხო და შენ შემოგევლე, მოდი დროზე ეხა ჩვენ გაცნობას გაუმარჯოს. მოკიდე ხელი, ჩქარა ჭიქას, დროზე, აღარ შემიძლია უკვე ამდენი ელოდი. დროზე, მომიჭახუნე, აბა შენც. აბა ბედნიერ. წავიდა მეორე დროზე. რა მიბარეთ ბატონო დირექტორო? დაგიბარე ურუშაძე, დაგიბარე დაჯექე. რა იყო? სერიოზული საქმე მაქვს შენთან ურუშაძე. ღადაობ ბატონო დირექტორო? რა არის ეს? როგორ დადიხართ სკოლაში? რა არის? როგორ დავდივარ? რა გაცვიათ ეს რა? აუ რა მაცვიათ? ო მშვენივრად მაცვია. გამოიყრიკები ეხლა მე. მე კარგი. რა იყო, რა მოხდა ვერ გავიგე. ურუშაძე, გავიწყდება, რომ დაწყებითების პედაგოგი ხარ. აუ, რა მაგარი იყო. ვაიმე. ძალიან მაგარი ხარ. რაღაცა მინდა გითხრა. მიდი მითხარი. ცოლად გამომყვეფი? რა? აუ, რა მაგარია! ვაიმე, აბა რას ვიზამ? ოღონდ ერთ კითხვაზე მიპასუხე. ხო. მე რა მქვია? ის შენ ქვია? ის კაი, არ მოიწყინო, მაინც გამოგყვები, ძალიან მაგარი ხარ და იგი. გამარჯობა. გაგიმარჯოს. ერთი ბანანის კოქტეილი. კი ბატონო, ახლავე. უკაცრავად ერთი წუთით. აი ეს მამაკაცი ხომ არ იცით ვინ არის? რომელი? აი ეს მიმზიდველი მამაკაცი. ის? ხო, არა, აი ის. ხო, ეგ მაგარი კაცია. ხო? ეგ მაგარი კაცია, ნუ ეხლა მილიონერი არ არის, მაგრამ დიდი ფულის პატრონია. ხო. თან ცოლი ყავს, მაგრამ აქ დადის ხოლმე სულ მარტო. აუ, ეგ ბიზნესმენია. ეტყობა ოჯახში რაღაცა ვერა აქვთ კარგად რა. მშვენიერი. ძალიან ერთი წუთით. აუ, ერთი წუთით. აი ის შედარებით ახალგაზრდა მამაკაცი ვინ არის ხომ არ იცით, ა? აბა. ახალგაზრდა. აა, ეს? ხო. ეს კაცი არის, ეს მაგარი კაცია. აუ, ხო. ეს ამას ჯობია ბევრად. აუ, კი, ჯობია. ეს მილიონერია, 100%-იანი მილიონერია. ეხლა რა ხდება? მამამისს ჰქონდა დიდი ფული, მაგრამ მერე ყველაფერი გადმოუფორმა ამბის. ხო, ამანაც ეხლა აქედან მიამატა, იქიდან მიამატა ცოტა უცხოეთშიც და მოკლედ ძალიან დიდი ფულის პატრონია ეს. ეს უცოლოა სხვათა შორის. ძალიან მაგარი. რამდენი დამოგცემ? ესე იგი, შენზე არის 160 ლარი კი. მე რა 160 ლარი? ერთი ბანანის კოქტეილი. ხო, მერე კოქტეილი ღირს 20 ლარი, მაგრამ ინფორმაცია გენაცვალე 140 ლარი ძვირია რა ვქნათ. აუ, მე რო 100 ლარი მაქვს. მომეცი რა. კარგი, მაშინ მომისმინე. ხო. აი ამ ბიძზე უცოლოზე დაივიწყე რაც გითხარი. მოდი. მიდი, რა ქნა? რას მირთმევთ? ესე იგი, 10 ხინკალი, ერთი მწვადი და კიტრის მწნელი თუ შეიძლება. და ალბათ 200 გრამი არაყიც. არა, არაყი არა, საჭესთან ვარ და ამიტომ ვერ დავლე. უი, რას ამბობთ? რა მანქანით ხართ უკაცრავად? მერსედესი შავი. კართან მიყენია. ერთი წუთით. ალო, შოთა? შოთა, კართან აყენია შავი მერსედესი, ბიჭებს დაუძახე და მიხედეთ, ხო? კარგი. თქვენ აღარ ხართ მანქანით, თქვენი მანქანა ამ წუთას გაიტაცეს. ასე რომ მივდივარ მომაქვს ეს ყველაფერი და 200 გრამი არაყიც. აჰა, დიახ. არა, ისა, უკაცრავად. გოგონი. ექიმო, დარწმუნებული ხართ, რომ ორსულობის 27 კვირაში ვარ და არა 23-ში? რა თქმა უნდა. ყველა ანალიზმა და ექოსკოპიამ ეს შედეგი აჩვენა. თქვენ ხართ 27 კვირაში. რა საშინელებაა რა. აბა რას ამბობთ? ორსულობა ხო ყველაზე დიდი ბედნიერებაა საერთოდ, კარგია? ეგ კი, მაგრამ ექიმო. იცი რა, ეხა თუ მე 27 კვირაში ვარ და არა 23 კვირაში. გამოდის, რომ ცოლად სხვას გავყევი. აუ რა სიგინია. აბა, გისმენთ. გამარჯობა. იცით რა არის, მანქანის გაყიდვა გადავწყვიტეთ და ჩემმა ქმარმა მიიყვანე ხელოსანთან, რომ მოაწესრიგოსო რა, თვითონ არ ეცალა და ხო და მოვიყვანე. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. და რამდენში აპირებთ გაყიდვას? 7000 დოლარად. თვითონ 7, ესე იგი. კარგით, და ერთი წუთით ეხლავე. ხო. ერთი წუთით, ესე იგი. აჰა. აი ეს გამომართვით, აი ეს. და სადმე მიაკარით იქ. კი. ვაიმე! კი. და ესე შეიძლება. რა მაგარია! ზუსტად ეს მინდოდა. რა სად ყოფ, აბა შეგახმა? მოიცა. კი, შენ? ჩემიც გახმა. დროა უკვე. ბანკის კარი არის ზუსტად სალონის პირდაპირ და გვაქვს სულ რაღაც 7 წუთი. წავ. გოგო, აუში დღეს კაცები ძალიან მაგარ ხასიათზე არიან და ხო არ იცი რა ხდება? წარმოდგენა არ მაქვს, გუშინ არ იყვნენ? აუ, არა, არ იყვნენ. და ვაფშე შენ რო ხარ, ხო? მაშინ ჟრიამულობენ ხოლმე. რა სისულელეა, ეგ რა შუაშია? ბიჭებო! ესეც თქვენი ბოლო თავანი. კი, გეთანხმებით, ძალიან კარგი არჩევანია, ძალიან კარგი თანამედროვე, ესეთი დახვეწილი დიზაინი და რაც მთავარია, ბუნებრივი მასალისგან არის, აი, კი, ბუნებრივი. კი, ძალიან კარგია, მაგრამ ჩემ დაქალს აქვს ზუსტად ესეთი მაგიდა და მეც ხო არ ვიყიდი ეხლა ეგეთ. აა, თქვენ და რა მერე? ვაიმე, რა მერე? ხო. კაფეში რო ერთნაირი მაგიდებით წავალთ, ყველა ჩვენზე ილაპარაკებს და მომეჭრება თავი. არ გესმით რა არაფერი ამ კაცებს რა. ქალბატონო მართალია, გემოდარებით. ცოტა ადრე გამიშვით დღეს სახლში. ვითომ რატომ? ქალბატონო ლია, გამიშვით დღეს სახლში და სამ სურვილს შეგისრულებთ, ქალბატონო ლია. ვაიმე, ნუ სულელობ რაღაცებს რა, გადი აქედან ჩქარა საქმე მაქვს ბევრი. სიამოვნებით, ქალბატონო ლია. დანარჩენ ორ სურვილს ხვალ შეგისრულებთ. თუ შეიძლება რომ ზეთი გამომიცვალოთ? შეიძლება. ფილტრები შემიმოწმოთ. შეგიმოწმებ. ანტიფრიზი. დიახ, როგორ გამოიცანი? ეგ რაღაცა ჩამისხათ. ჩავასხამთ. და რა დამიჯდება? 180 ლარში გამოვალთ რა. რა ამბავია? 150 ლარში არ გამოვა? გამოვა. აჰა. ეხა დამიტოვე მანქანა, მე ამას ყველაფერს გავაკეთებ, მერე დაგირეკავ და მოდი წაიყვანეთ. ტელეფონის ნომერი დამიტოვეთ. ტელეფონის ნომერი. აუ, არ წერია აქ ტელეფონის ნომერი და წავა გავიგებ რა დამოვა, კარგი, არ წახვიდე. სად აქ. აქ.